მშვიდობისა. Приветствую, მეგობრებო. так, დავარტყეთ ეხლა ყავა. მე მგონა რომ ის არის ხო რა ქვია. ბარაბაშკები არიან. აუ ეხლა რაზე ვკარიქებ, იცი? გუშინ მე მგონა cool რამე ისეთი პონტი იქნება, cool კი არა. სამ ყავას ვაკეთებ, ხო? ხო, ფროილაინ? ესე იგი როგორც გავიგე, თქვენ არ მეკონტაქტებთ მე, ძირითადად მე ვკონტაქტებ. ყველაფერი გასაგებია. მე ჯერ მინდა რომ დავჭრა ეს ძეხვი და მყვერი, რომ ვისაუბროთ. გუშინ რომ ვუსულიყავით, პროსტა გუშინ იქნებოდა უქულესი, იმიტომ რომ გუშინ მქონდა 11 შეხვედრა ღამის 3 საათის ჩათვლით. ხო და ძეხვი ვაფშე არ გიждები და ერთ-ერთი მიზეზი რატომაც არ მიყვარს ძეხვი არის ის, რომ იჭრება ცუდად, მაგრამ ეს ისე მაგრა იჭრება, რომ მე მგონი დღეიდან შემიყვარდა. მაქს ეხლა ვხიოთ ყველიც, ხო? აუ ეს არის ძალიან ძვეთში არ შემიძლია, განსაკუთრებულად კი არ იმაშვენ, მაგრამ მართლა მაგარი ყველი არის. გუშინ წინ რაღაც რამდენიმე დღის წინ მამიდაჩემ მომიტანა დილით. მე სულგუნზე ვენებს არ ვიჭრე, მიყვარს ჭყინტე ჭ ჭ ეგეთი ყველი, მაგრამ სულგუნი, ესა როგორი სულგუნი, იცი? აი მოჭყინტო სულგუნი, რაღაც ისეთი არ არის, რაც არ მიყვარს სულგუნში, ნარელიანი ხოლმე და. აი ეხლა ნახე, გარჩიცაზე გადავიდეთ, რამდენი უნდა ვაქოვადიდო. არ შეიძლება, ესე უჩმენდღარ მშიერ ყუთზე არც ერთ ვარიანტში არ შეიძლება სიგარეტის მოწევა. უი, დისკი რა მიგდია, იცი? ამ ბოლოს ეხლა ხო შევედი იმაში. ფოლკლორტეკა და ასაფართი და ნანიუმ და ილიკომ მაჩუქეს აი ეს დისკი რა იმისი. პროსტა აი ნახე რა. ხო, ეხლა რა არის უმთავრესი კითხვა ხოლმე ჩემთან, როცა ყავას უნდეს ვთავაზობ, ყოველთვის ვეკითხები, რა ფერ ჭიქაში გინდათ, მოდის ხოლმე ესეთი სტრანი ღიმილი. მე სერიოზულად ვკითხულობ ხოლმე. ეხლა ვარ სუპერ ენერგიაზე, სერიოზულად ვისაუზმეთ, მოშნა მივიღეთ ვიტამინები და მაგარი ამბავი კიდე რომ გაზი მოვიდა რო არ გჯერათ. მოსული არის გაზი, უბედნიერესი რა, უბედნიერესი, მაგრამ მანამდე ძალიან მაგარი რამე მინდა გაჩვენო. ეს არის უმაგრესი რამე. ამას გარედან აწერია ლა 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 ესე იგი კემპინგისთვის, თევზაობისთვის, ნადირობისთვის, მოთხილამურეობისთვის და ალპინიზმისთვის. მე მგონი ამას აკლია ერთი სიტყვა და საქართველოსთვის და რატო? მოდი ამას მე თვითონ გავაკეთებ. ეს აი ამას ესე ატრიალებ. აუ ტელეფონი, აი უკვე ისეთი დრო არის, როცა თბილისი იღვიძებს გვიან. ხო ამიგოზა? Okay my friend, okay my friend. ხო. ეხა ეს რა ხდება? აი ამას სწრაფად ვატრიალებთ, რახან დრო არა გვაქვს. კრისტალდება, ცხელდება და ხელი შეგიძლია ესე დაიჭირო. არის უსუპერესი რამე, პროსტა წარმოუდგენელი რამე და აი შეგიძლია ესე იარო, დაიდო თავზე და cool. აი უმაგრეს საჩუქარია. ეხა წავიდა ჩაყრა მთელი ჯიბეების გატენვა. ორი დისკი, ეს ჩემი პატარა კომპიუტერი. ეს რაღაც ბილეთები. ეს ბუმაჟნიკი. ეს მანქანის გასაღები. რა შვები? ალო! ამიგო, ვა, ეხა გაიღვიძე ამიგოზა. მისმინე, როდის იწყებთ თქვენ რეპეტიციებს დღეს? იცადო BBC-სთან ერთად უნდა მოვიდე. BBC. ხო და რო უნდა pol начинать или 3? Okay, my friend. Ciao, ciao, ciao. აი ამ წუთში სამ რამეზე ვფიქრობ ზუსტად ერთდროულად. ეხლა მივალთ იქ ჩავწერთ, გეგმას გავაწყობთ სუპერ დღევანდელზე, პატარა დასაკონკრეტებელი ზარები არის, ავაწყობთ და ვიმოძრაობთ ქულ. ოი, ოი, ოი. ხელები ისება გაყინული, რომ მივარდება უკვე ყველაფერი. ერთი სული მაქვს როდის მივა ოფისში. Bitte schön. როგორ ხარ? მაგას როგორ მოგხდება? შენ რო დამშტანილი ხო? მაგონა? აი ჯუნა. დიახ. ჯუნა ემზი. იცნობ. მაკონა K. გოგიტა S. ეს კოლეს ამას ეს მერე უნდა გავიაროთ ყველაფერი აჭარაში. კიდე გარდა რომლებს? კიდე მომეცი ბეები მომეცი, ბეები მაჩვენე. ეხლა ჩავთვლე დღევანდელი გეგმები, რომ სასწრაფოდ ვხიოთ მომგებო როდის და სად მოძრაობ. მერე მივდივართ 4-ნახევარზე უნდა რომ ვიყოთ ალდაქში. 2 2 2 2 2 1. ეს ცალკე ჩამიდე კონვერტში რა. პროდიუსერი ჯოხი. მაგრამ შიგნით ტექსტი არის არატრადიციული სადღირძელო ეს მე ვთქვი, მე მგონი არ დამოწონს. წავიკითხე შიგნით ტექსტი. ხო ქულ არის ნორმალია. კი, რა წერია, პროსტა რა არ მომწონს სადღირძელოები და რა ვთქვი. ეხლა მივდივართ სუფხისშვილასთან, მე რაღაც მოძრაობა მაქვს, აზრი არ აქვს. იქ უნდა დაგტოვოთ ყველა. მერე გამოგივლით. ხო. მერე გამოგივლით და იქიდან ეგრევე მივდივართ აჭარაში ძალიან სერიოზული საქმე, ყველაფერი უნდა გავთვალოთ იქ აბსოლუტურად, აი ნიუანსები დასადები ვლაპარაკო რა. Amigos, so see you guys in couple of minutes. რა სიცელი. მე ძალიან მაგრად. 9002 წელი, კაი ქენი, მე ამოვარდნილ ვიყო, წამოითავე მოგხედავ. კეთილია ხო. ამიგოზა. წავედით. ესე იგი, უნდა დავიჭირო მაკა, იმიტომ რომ ეხა იყო გერმანიაში, გადაფრინდა იტალიაში, გადაფრინდა მილანიდან ბოლონიაში და რაღაც მოშლილ მოძრაობაში არა და ვალენტინობა გვაქვს უკვე გადასაწყვეტი, გადაწყვეტილი გვაქვს, ხო, მერიოტში რო ვაკეთებთ, მაგრამ ბევრი ნიუანსი არის დასახვეწი. ესე იგი ეს გავაკეთეთ უკვე. მოდეთ და მიგლებ. მოდი ირაკლი. ჩემში არის ეს ანიშნულო რომ აჭარები ხო? Это именно по мировым стандартам супер. На კონტინენტი უმთავრესი ლეიდი. შენი იმის მსგავსი, აი დღეს რო გაჩვენე ის წყალ ის შენი საჩუქარი. ეხლა მივდივარ ზუსტად იმასთან დაკავშირებით, ლოგო არ იბეჭდება. საჩხუმრად. ლოგო რო არ იბეჭდება, უნდა დავაბეჭდოთ. და მომზადებული. კი. ხო? Señor amigo. Мы знакомые, я тоже, что он как делала. ხო. ისინი არ მოყვება კიდე, ნუ ისინი თვითონ მოვიდნენ. დღეს ყველანი ანუ ოფიშიალურად გამოვუშვი ყველაფერი წავიდა. Что, чтобы вы могли добавлять. Если Ираклий Ну, как бы творческую сторону мы... У нас не связано, и это уже продукция, отдельная продукция, мы уже ისე გვიწყობენ აჭარა ხელს. აჭარა გვიწყობს ძალიან მაგრა ხელს. სცენა გაადიდეს, რო ვნახოთ 18 მონაწილე იქნება. სერიოზულად. როგორც ცაკ-ცაკ მოგესწამით, რა. რა ჩვენ ბიზნეს პარტნიორები და პლუს ძალიან მაგარი მეგობრები. იქით გავიქით, იქით გავიქით. ეხლა მოკლედ ეს სიტუაცია არის. გავარკვიეთ ჩვენ. მაგაზე მინდა დაზღვევის გაკეთება. მაგაზე? იქნებ მაგაზე ეხლა რო დავიწყოთ მაგაზე. ჯერა, რამდენი ადამიანი, რამდენი კაცი ჩამოდის? ხო და მე იქ იქნება საკითხები, იქ იქნება თემები, რომელსაც ალბათ დავაზღვევ ჩვენ და ხო, თქვენი პარტნიორები და რაღაცა გაინტერესებს. არა, ისეთი რაღაცა უნდა იყოს, რომ სადაზღვევო რისკს შესაბამისი. გამარჯობა. ეს ამა ანუ არა, მარტო იქ, მაგრამ ეს ხო არა ასე არა. ხო, არ გემშვიდობებით, ეს გემშვიდობებით, ჩაო, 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 სვერზე ვარ. იქ ერთი ცალია რომელიც, ხო? არა, მაქედან. ხო. ოთხი. დანარჩენი ესენი. დანარჩენი მე ოთხი ცალი მაინც იქ. Yes, yes. შენ კაი, მაგრამ ხო, არ შემეწახებ რა მეორე. უნდა გავარდე. ა? საჟომენი უნდა გავარდე. კაი. დავიწყოთ. ესე იგი ვანიკო ამჟამად ხარ ასაფართის მენეჯერი თუ აი როგორ ძალიან პოპულარული და მოთხოვნილი იყო ხოლმე აი ეს ღონისძიებები, რომელსაც ვაკეთებდი, მაგრამ ეხლა უკვე რაღაც კატასტროფული მოწონება და კატასტროფული აი ეს უკვე ის ხვდება, რა ქვია. ამას სტიმული მოგცეთ, რა თქმა უნდა. სტიმული და უკვე შეიძლება უკვე თავისთავად უკვე არის უკვე ხალხმა აღიარა რომ აი რა არის პრომოუტერი და რა საჭიროა იგი და ასე შემდეგ. ალო. ერთ წამს ჯუნა. ალო, ალო. იქ რამდენი მაგიდაა? 12 მაგიდაა, ხო? 12. 8 მოცეკვავე. იქ ანუ 8 სუფიშვილის პროფესიონალი მოცეკვავე. ილიკო სუფიშვილი თვითონ, ირაკლი ჩაჩნია თვითონ, ანუ ირაკლი ხო, მუღამი რა არის, კიდე ამაზე ილიკო შემოაქვს, ნუ ამას ქვია ფოლკოთეკა. კიდე აქ იქნება ესე იგი ასა კოქტეილი, ანუ ღვინის კოქტეილი და ასა კანაპე, ანუ წიწმატის ელემენტით. ძალიან საინტერესო. ისე და უკვე ამ ფრიკულტუსოვკაშიც მექნება ხოლმე რა. გაუმარჯოს სერგე აქ არის? ამიგობა, значит, გუშინ მე გავიპოვე ორი ამიან არ ვარ აფასიანებია. ეს ყველა არის 75-იანი. ესენი. რა ამიგო? ისე რომ უნდა გადააგებო. ამიგო როგორ არ ხარ რა? დაკარგული ამიგოზა. არა, არ მევასება, ეგ თამადის პოპი იჩითება ხოლმე რასაც ვერ ვიტან. ისე რომ მინდა რა ეს მე ადამ ამიგო რომ გაგაცნო ეხა. ხეო, დათო მხეიძე, უმაგრესი ამიგო და უგემოვნებიანესი ამიგო, რომ სუპერ გემოვნები. აქ ექნება ამ კედრებს, აა. გამოგრძმანდით მანქანამ თუ შეიძლება გამობრძანდით. აი ნოლში სტიროკი ასე ეგ რა, გავე. აქ მოგიწევს გამორთვა ხო შეიძლება კამერა გაგერთებია. რატო, რატო, რატო? აქ შემოსულაში შეიძლება. რა იცი რა არ შეიძლება? ეს არის ჩემი უსაყვარლესი მაგიდა. საქმიანი ამბავი კიდე ვალენტინობაზე. Occupancy wise, I think it's possible. ეს იქნება უკაცრად ყველაზე ლამაზი დღესასწაული 2013 წელს. გამიგოებო, всё, ვტოვებთ და მივდივარ შემდეგ საქმეზე, ანუ პრიკლუჩენიებზე. წავიდა. უმაგრესი ამბავი წავიდა. Я хочу тебя. Всё, პარტი მანქანაში, ხო, დაპირებული პარტი მანქანაში.